სურათელეთ ის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმმა საქართველოს ისტორიისა და თანამედროვეების სინთეზურ გამოფენას უმასპინძლა. თბილისობა 2012-ის ფარგლებში გამართულ გამოფენაზე უძველესი სამკაულები თანამედროვე დიზაინთან იყო შერწყმული. საგამოფენო სივრცეში საქართველოს ეროვნული საგანძურის მოტივებზე საგანგებო და ამ გამოფენისთვის შექმნილი კოსტიუმები, ქანდაკება და სამგანზომილებიანი ფოტოგამოფენა წარმოადგენს. Heli azri da idealis is rom rogor sheidzleba rom tskveni kartuli istoria iqos gatsotskhlebuli da rogor gaxte tskveni qopis natsili. Tskveni idea iqo ro gamoguqenebi es saganzuris gadasagebat, imito ro operatesoba samdes aks is rom shesadzlebelia nebismeri detalis romeli cheulebrevi tvalit archans, upro amuvardes da upro danakhuliqos მაყურებლის მიერ. ეს გამოფენა იმით არის საინტერესო, რომ შეიქმნა 15 კოსტიუმი, მაქსიმალურად შევეცადა ყოფილიყო უფრო კონსერვატული სტილი.